გამარჯობა, მე ვარ ვიტალი უროსოვი კიევიდან, 26 წლის, ფოტოგრაფი და კრეატიული დირექტორი. ასევე შემოქმედებითი გაერთიანება The Travel Drive-ის წევრი. მე ვარ კატია, ფოტოგრაფი მისკიდან. მე ვარ ადილი, ქალაქ ბაქოდან, ფოტოგრაფი. ლუიზა ჩალასაშვილი, დღესდღეობით უკვე ფოტოგრაფი. ბავშვობაში მინდოდა მოცეკვავე გამოვსულიყავი. მაგრამ მოგვიანებით ხატვა დავიწყე. Და აღმოვაჩინე, რომ მხატვრობის ყველა სახეობა მსგავსია. ყველგან ჰარმონიაა, ყველგან რიტმია. ამიტომ, ჩემი თავი ამ სფეროში ვიპოვე. Ერთადერთი, რაც ბავშვობიდან მახსოვს, მინდოდა ავტობუსის მძღოლი გამოსულიყავი. Ამას გითხრათ, ზუსტად არ მახსოვს, რომ რამე კონკრეტული პროფესიით ყოფილიყავი გადაცებული, მაგრამ ძირითადად, რაც ყველაზე მეტად მომწონდა, იყო თოჯინებს უკერავდი ხოლმე კავებს და ალბათ მაინც ძირითადად ექსპერო მომწონდა უფრო მოდა. Თუმცა ოცნება არ მქონია ნამდვილად, რომ დიზაინერი გამოსულიყავი. გადაღება დაიწყე დაახლოებით 15 წლიდან. ყველაფერს ვიღებდი, რისი საშუალებაც მქონდა. Და ამის შანსს ხელიდან არასოდეს უშვებდი. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ ფოტოს ვუღებდი იმას, რაც აღმაფრთოვანებდა. ხშირად ვსეირნობდი ქალაქი მინსკის გარშემო. Და ვიღებდი თითოეულ ადგილს და დეტალს. რა თქმა უნდა, იყო მთელი სერია რეპორტაჟული ფოტოგადაღებების, სადაც ხელი გავიწაფე. Და ერთ მშვენიერ დღეს გამომცემლობისგან მივიღე შეკვეთა ჟურნალ ბუტიკ ბაკუსგან. Და ესე ნელა გადამწყვეტი როლი მაინც ითამაშა მამაჩემმა, შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ მის გამო დავინტერესდი. პირველი კამერაც მან მაჩუკა, სკანერიც მან მაჩუკა, ანუ ყველაფერი, რაც ზოგიერთი რაღაც დღემდე მაქვს და დღემდე ვიყენებ, მან მაჩუკა. ახლა კი წიგნის შექმნის პროცესში ვარ. ჩემი მიზანია წიგნი აღიქვან როგორც ფილმი წიგნში, რომელიც ბელორუსიის შესახებ იქნება და მოიცავს არამხოლოდ ფოტოალბომს, არამედ ბოლო 10 წლეულების ქალაქის ისტორიას. ჩემი ცხოვრების გზაზე შემთხვევით გადავიყარე თემურს, რომლის ჰობი გახლავთ ფრენა. ამჟამად მასთან ერთად მუშაობ დიდ და ძალიან მაგარ პროექტზე. მოღვაწეობდი ჟურნალებში ბაკუზე, მოს, ნარგის და განსაკუთრებით გამოყოფდი ჟურნალს Other Observer, რომელიც ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ჟურნალია. იქ ბევრი ჩვენი წარმომადგენელია, რომლებიც საინტერესო ადამიანები არიან. დღესდღეობით მე არა მხოლოდ ფოტოგრაფი, არამედ დიზაინერიც ვარ. და ძალიან საინტერესოდ მეჩვენება ის, რომ ეს ორი სფერო ერთმანეთს ავსებს. ამ მომენტისთვის ჩემს ძირითად ხელობად ფოტოგრაფია მიმაჩნია. ის საქმე, რომელშიც ყველაზე დიდ წარმატებას მივაღწია, რის გამოც ამ სფეროში საერთაშორისო ბაზარზე დაფასებული ვარ. დღესდღეობით თავს ზედმეტად კომფორტულად გრძნობ, რაც მართალი გითხრათ, რაღაც მომენტში მაშინებს კიდეც. მუდმივად მაქვს იმის შექსნება, რომ რაც ეხლა ხდება ჩემ ცხოვრებაში, არ არის საკმარისი, ანუ სულ მინდა, რა თქმა უნდა, რომ განვითარდე. თან ნუ ტექნიკურად ზოგადად საქართველოში ძალიან რთული არის. მე რა ხარისხის მიღწევაც მინდა, ჯერჯერობით ძალიან ვცდილობ, მაგრამ ვერ ვიღებ იმ ხარისხს. მგონია, რომ იყო ახალბედა ფოტოგრაფი ბელორუსიაში გაცილებით რთულია, ვიდრე სხვა ქვეყნებში. რადგან უმეტესი ნაწილი ბელორუსიის ცხოვრების არ არის აღწერილი ფირზე. მუდმივად მიწევს ახალი გზების და ვიზუალური ენის ძიება, რომელიც კარგად ასახავს ჩემი ქვეყნის კულტურულ ცხოვრებას. ჩვენ მენტალიტეტს თავისებური გავლენა აქვს. თუმცა, ჩემთვის ეს არის კულტურის ის ნაწილი, რომელსაც შემოქმედებითად ვუყურებ. ვცდილობ ამ ყველაფერს გაგებით მოვეკიდო, რადგან ადამიანები, რომლებსაც ჩვენ ვიღებთ, გავლენიანი, ძალიან დაკავებული ხალხია. დრო ცოტა აქვს და ვცდილობ ისინი არ გადავტვირთო. სირთულე მდგომარეობს იმაში, რომ დამკვეთი მსხვილი კომერციული ბრენდების მოთხოვნები და შემსრულებლის ხედვები ერთმანეთს იშვიათად ემთხვევა. მსხვილი კომერციული ბრენდები აქცენტირებას საკუთარი აუდიტორიის მოთხოვნაზე აკეთებენ, მაშინ როდესაც შენ გინდა ყველაფერ ამას შემოქმედებითად მიუდგე,
პრინციპში შენ ასრულებ შეკვეთას, იღებ ჰონორარს. ზუსტად ამაშია სირთულე. გარდა ამისა, ნუ თუ კომერციულის კუთხით მივდგებით, მე მაინც რადგან უმეტესად კომერციულ ფოტოგრაფიაში ვარ, დამკვეთებით და მოთხოვნაც ფოტოგრაფიაზე ძალიან გაიზარდა. Და ნუ ეხლა ბევრად უკეთესი მდგომარეობა არის, თუნდაც ანაზღაურების თვალსაზრისითაც ნელ-ნელა უკვე უფრო მეტად გააზრებული ხდება თვითონ დამკვეთით და მეტი შანსიც არის, თუნდაც რო გაყიდო შენი ნამუშევრები. თუმცა მაინც მგონია, რომ ჯერჯერობით ბევრი მაინც განვითარებადი არის ჩვენთან. მგონია, რომ ჩემი სტილია ხასიათის დაჭერა და იმ ემოციების გადმოცემა, რასაც ვხედავ. ეს არის ნამდვილი შემოქმედება. ჩემი შტაგონების წყარო არიან ადამიანები და მათი საქმიანობა. როდესაც ხედავ, რომ აფასებენ იმას, რასაც შენ აკეთებ, აფასებენ შენ საქმიანობას. მაშინაც კი თუ არ აქვთ მხარდაჭერა ან რესურსები, ვცდილობ ესეთ ადამიანებს გვერდში დაუდგე, ერთი შემიძლია, თუნდაც ფოტო გადაღებით. მომწონს ფოტოგრაფები, რომლებისგანაც შეიძლება რაიმე ახლისწავლა. მაგალითად, თუ ხედავ ფოტოს, რომლის გამეორებაც მე არ შემიძლია და ჩემთვის უცხოა, მე სტიმულს მაძლევს. ვცდილობ გავერკვე ფოტოს სპეციფიკაში, გავიგო, როგორი ტექნიკით არის გადაღებული. კომერციული გადაღებები, თუნდაც ანი ლეიბოვიჩის, რა ვიცი, ძალიან ბევრი ფოტოგრაფი შემიძლია ჩემოთვალო, მართლა შედევრები კომერციული ფოტოები, ანუ ამიტომ რა თქმა უნდა შესაძლებელი არის. ვოცნებობ, რომ ბელორუსიაში გაჩნდეს საკუთარი ვიზუალური სტილი და ენა, რომელიც შეიძლება აჩვენო მსოფლიოს. ის, რაც დღეს გვაქვს, წინა თაობების დამსახურებაა და ჩვენი ამოცანაა, ეს გარდავქნათ მსოფლიოსთვის გასაგებ ვიზუალურ ენად, რომელიც იქნება საკმარისად უნიკალური, რომ სხვებს გააცნოს ბელორუსია და მისი ინდივიდუალიზმი. პირველ რიგში მინდა ვიყო ის, ვინც ვარ, რაც შეიძლება დითხანს. მე ხვდები იმდენს მივაღწია ჩემ საქმიანობაში, რომ უკვე სხვა გზის არჩევა და სხვაგან გადახვევა ამ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან რთული იქნება. კონკრეტული გეგმებს ეს თანსახად ვერ დავაცხელებ, ზოგადად ვფიქრობ წიგნის გამოშვებაზე, მაგრამ რაღაც ნაბიჯები ჯერ არ გადამიდგას, მაგრამ მაქვს სურვილი, მგონია, რომ უკვე დრო არის და კარგი იქნება. ვოცნებობ, როგორც უფრო სერიოზულ პროექტებზე, ასევე საკუთარი გუნდის შექმნაზე. იმედი მაქვს, შევხვდები ისეთ ადამიანებსაც, რომლებიც უცხოური გამომცემლობებისთვის ფოტო გადაღებების ორგანიზებაში დამეხმარებიან. ყველაფერი, რაც მჭირდება, არის მომენტი, რომელსაც გადმოვცემ ემოციით. ის, რაც მე მჭირდება კარგი ფოტო გადაღებისთვის, არის სინათლის წყარო. ის, რაც მე მჭირდება, რომ რამე ღირებული შევქმნა, არის სიცოცხლით სავსე თვალები ჩემს წინ. ყველაფერი, რაც მჭირდება, არის მზე იმისათვის, რომ შევქმნა ჩემი ფოტოგრაფია.